Kasul Kviras, clinica Viva Medis meșude sartulidan patimari gadaxta. Is samtsukharot gardaitsvala. Akhalgazrda mamakatsi shabatis formulas informatsit metadonis programashi iqo. Is politsiam subuki danashaulistvis daakava. Akhvet ghonizebat patimroba sheepharda da sanam sikheshi sheasakhlebden patimari clinica Viva Medchi miiqvanes, sadats sva braldebulebi sakarantine or kvirian periods gadian. Akhalgazrda mamakatsi ganatavses saavadqopos iset otakhshi, sadats usaptkhobis zomebi datsuli ara. Elementarulat panjrebs ar aks damtsavi tskhaurebi. Ჩვენი ინფორმაციით მეტადონზე დამოკიდებულების გამო ახალგაზრდა მამაკაცს პალატაში დაუმძიმდა მალევე მდგომარეობა და დაეწყო ნარკოტიკული შიმშილი, რაც გამოიწვია მისი ფსიქიკური მდგომარეობის განსაკუთრებით ბოლო ეტაპზე დამძიმება. ანუ ჩვენი ინფორმაციით მას ჯანმრთელობის და ფსიქიკური ჯანმრთელობის მდგომარეობა განსაკუთრებით ბოლო ერთი საათის განმავლობაში ჰქონდა მძიმე მდგომარეობაში. Patimari rom mdzime psihoemotsiur mdgomareobashi imqopeboda amis shesakheb itsoda qvelam, mat choris klinikis rigitma medpersonalmats. Esmodat isits rom akhalgazda mamakatsi shvelas itkhovda. Sabolod rogor ganvitarda movlenebi dazustebit ar vitsit, magram faktia rom akhalgazda tsxedari gamtenias asfaltze nakhes. Im dros savaraudot otakhshi ar imqopeboda sabadrago samsakhuri. Faktis damalva samedicino datsesebulebis mzgavsat stilobs sajelo akhsrulebis saministro romlis pirdapiri pasxvisgeblobatsa daitsvas ყველა პატიმრის უფლება. Შაბათის ფორმულამ გაარკვია, რომ გამოძიება დაწყებულია საბადრაგო სამსახურის წინააღმდეგ, მაგრამ ამ დრომდე არავისი პასუხისგებლობის საკითხი არაა გამოკვეთილი. Ამ მძიმე ფაქტის მიუხედავად, ბოლო ორი დღეა ჩვენ საჯარო ახსრულების სამინისტროსგან ამაოდ ველით რაიმე სახის განმარტებას. Ამიტომ მათ პოზიციას სამწუხაროდ ამ რეპორტაჟში ჩვენ ვერ შემოგთავაზებთ. Ara muhtara to gadaxta, anu adamiani karantinshi shemoiqanes da ase adga da gadaxta. Psikhiuri problemebi khonda manamde tso aktiazebamze da ragatsins kamsi smenia. Gulkhrilobat tu ubeduris shemtkhveva, ratom gadaxta Patimari klinika Viva Medis meshvide sartulidan. Am kitkhvebze klinikashi ar pasukhoben, tumtsa gvidasturoben rom tvitmkvelobis fakti 17 oktobers gamteni isas mokhta. Samedicino personali ambobs rom akhalgazrda mamakats psikhikuri problemebi khonda, rats ara tu matvis aramet sabadrago samsakhuristvisas tsnobili iqo, tumtsa ratom ver miigo dakavebulma satanado samedicino momsakhureba da sad iqo Dragi, im dros rotsa Patimari panjidan gadaxta, am kitkhvebze ar gvipasuxes. Savadqop varaper shuashi ar aris, kidev gimeoret Patimartan dakavshirebul nebismier sakitze. Tken shegizliat mimartot press centrs. Me arts vadastureb, arts uarqop. Shabatis formulas informatsiit gardatsvlili metadonis programashi iqo chartuli. Dakavebis shemdeg mas ortviani tsinasari patimroba sheupardes da sapatimroshi gadaqvanamde klinika Viva Medis sakarantines sirtseshi muatavses. Samokhalako sektoris klinikashi akhal dakavebuli braldebulebistvis sakarantino sirtse sajelo akhsrulebis saministrom kveqanashi gamtsavebuli epidsituatsiidan gamomdinare 5 oktobers gaxsna. Ikamde ki aset patimrobs egretsodebul Matrosovis datsese ულებაში იღებდნენ. ციხისგან განსხვავებით კლინიკაში უსაფრთხოების ზომები დაცული არ არის. Ფანჯრებს არ აქვს დამცავი ცხაურები. Ბადრაგი კი პატიმრების პალატებთან მორიგეობს. Რაც შეეხება გარდაცვლილ პატიმარს, ჩვენი ინფორმაციით კლინიკაში მოთავსების შემდეგ მას ეგრეთ წოდებული ნარკოლოგიური შიმშილი დაეწყო. Შედეგად მისი ფსიქოემოციური მდგომარეობა დამწიმდა. 17 ოქტომბერს გამთენიისას ფანჯიდან გადახდა და ადგილზე გარდაიცვალა. Ფაქტს მალავს როგორც საჯარო ახსრულების სამინისტრო ministro aseve clinica Viva Medi. Nebismier sakitan dakavshirebit mimartet preintensiuri samsakhuris press centrs. Dasagebat kartulad gemnebi. Ratom datoves umetvalqureot psikhikuri problemebis mkone Patimari, sad iqo da rasaketebda am dros sabadrago samsakhuri. Ratom ver uzrunolqob sajelo akhsrulebis saministro patimrebis datsvas. Dadga tu ara konkretuli piris pasukhismgeblobis sakitkhi. Am kitkhvebze pasukhebis sajelo akhsrulebidan am dromde ver miviget. Tsamebis mskhvebs da reabilitatsiis tsentrshi momkhdari ar ukvirt. Mati tkmit konkretuli fakti imaze miutitebs rom sistema gaumartavia da patimris სიცოცხლის დაცვას ვერ უზრუნველყოფს. Აქ იკვეთება იმ სახელმწიფო ორგანოს ბრალეულობა, რომლის ვალდებულებაც იყო სამოქალაქო პროფილის კლინიკაში მოეწყო შესაბამისი პირობები, რათა მსგავსი ფაქტი არ მომხდარიყო და ეს არის სპეციალური პენიტენციური სამსახური. Მეორე მხრივ ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ უშუალოდ სპეციალური პენიტენციური სამსახურის თანამშრომლების გულგრილობაზე.
იმდენად რამდენადაც სწორედ მათ ევალებოდათ განეხორციელებინათ შესაბამის მეთვალყურეობა აღნიშნულ პატიმარზე. Იურისტების თქმით, კონკრეტული შემთხვევა იმაზე მიანიშნებს, რომ პატიმრის მიმართ არა ადამიანურ მოპყრობას ჰქონდა ადგილი, რადგან სიცოცხლისთვის აუცილებელი სამედიცინო დახმარება ვერ მიიღო. Სამოქალაქო პროფილის ავადმყოფოში იგივე სტანდარტი უნდა შეეთავაზებინა პენიტენციურ სისტემას, რასაც თავაზობს ჩვეულებრივ დაწესებულებაში. Იმის გათვალისწინებით, რომ ვამბობთ, რომ ფაქტიურად პატიმარს იღებს სამოქალაქო პირველად მიღებას ახორციელებს სამოქალაქო ავადმყოფოში. Am შემთხვევაში უნდა შეფასებულიყო მისი უსაფრთხოების, პირადი უსაფრთხოების საკითხი, ხომ? Თუ კი ზოგადი პროფილის ექიმი თქვა, რომ აქვს ფსიქიატრიული პრობლემები, ერთვება ფსიქიატრი, რომელიც აკეთებს ამ ადამიანის შეფასებას, ხო? Ანუ მეორე რისკ ფაქტორი, რომელიც არ ვიცი რამდენად უზრუნველყო პენიტენციურმა სისტემამ. Სახელმწიფოს აქვს პოზიტიური ვალდებულება პენიტენციურ დეპარტამენტის შესაბამის დაწესებულებაში დაიცვას პატიმრის სიცოცხლე და ჯანმრთელობა. Am შემთხვევაში საკარანტინო სივრცეშიც სპეციალურ პენიტენციურ სამსახურის შესაბამის თანამშრომლებს, ასე რომ ვთქვათ, და სახელმწიფოს აქვს ვალდებულება დაიცვას პატიმრის სიცოცხლე და ჯანმრთელობა. Საქმეს სახელმწიფო ინსპექტორი საბადრაგო სამსახურის მიერ დადგენილი წესის დარღვევის მუხლით იძიებს, რამაც სიცოცხლის მოსპობა გამოიწვია, რაც 3-დან 5 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. თუმცა სპეციალისტები მიიჩნევენ, რომ ბრალი უნდა დამძიმდეს, რადგან საჯარო აღსრულების სამინისტროს მხრიდან, რომლის პირდაპირი მოვალეობაა პატიმრების უსაფრთხოების დაცვა, გულგრილობას აქვს ადგილი.